ეთერშია გადაცემა სახალხო კონტროლი, მე ვარ ჟურნალისტი ლიზა ვადაჭკორია. სახალხო განწყობასთან ერთად ჩვენი ყოფითი ყოველდღიური პრობლემები კვლავ აქტუალური რჩება. Და ერთ-ერთი მთავარი ალბათ ყველა ადამიანის ცხოვრებაშია, რით ვიკვებებით, რას ვჭამთ, რას სურსათ ვყიდულობთ. Მაშ ასე დღეს თბილისში დედაქალაქში ვართ. Გვაქვს ორი უბანი, ეს არის ავჭალა, სარაჯიშვილის უბანი, სარაჯიშვილის ქუჩის და ასევე ზაჰესი. Მოდით ვნახოთ, კარგად დავათვალიეროთ, რა ხდება ამ უბნებში, რა ხდება და რა კვების ობიექტებია, რომელიც სახალხო კონტროლის კამერის მიზანში მოხვდა. Ай თქვენი ბრალია ყველაფერი. Ай თქვენ დაიჯებით ეხლა. Ай რატო არ დააფარეთ თავი? კი ბატონო. ხალი ხუფერ 1000-ნაირი ტილოებია. ეს უბედურება არ ქონდათ. მიიჩი რა კარგად აკრიალებს. ტაფები არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში. Კედელი გასასუფთავებელია, კონდენსატი და ჭუჭი აი არის სამწუხაროდ. შეიძლებაზე არ ვიყო დამოკიდებული და ვადებზე ვიყოთ რომ ვადები არ დავარღვიოთ. რამდენია რეალიზაციის ვადა? შენახვა. არ ვიცი მე აზერო. Ай, როგორი ობიექტია, იცით, ცოტა გაუგებარები, თუ კაფეც არის და ამავდროულად მაღაზიაც. Სახალხო კონტროლი აგრძელებს მუშაობას და ჩვენ დედაქალაქში ვართ. Ზარიძეების სახინკლე ცნობილი ადგილია ავჭალაში. აქვე არის სტადიონი და გულშემატკივრებს შეუძლიათ მატჩის შემდეგ შემოვიდნენ აი ამ სახინკლეში და დააგემოვნონ სხვადასხვა კერძები. თუმცა მე ვფიქრობ, არიან ისეთი მოყვარულები, რომლებიც ქალაქიდანაც ჩამოდიან იმისთვის, რომ აი აქ შევიდნენ. ეს არის საოჯახო ბიზნესი იპოლიტე ივანოვის 123 ნომერში. მე როგორც ვიცი, ოჯახის თავი ოთარ ზარიძე არის ამ ობიექტის მფლობელი. Რა თქმა უნდა, ეს ადგილი უფრო დატვირთულია ზაფხულში, იმიტომ რომ აქ არის სასიამოვნო ვერანდა, ესეთი ტალავერია. თუმცა ზამთარში და ცისი ამინდში შეგიძლიათ შეხვიდეთ აი ამ კუპეში. დეზობარიერი არის და შევდივარ, ეს კარები ძალიან სუფთაა, გაწკრიალებულია და შევდივარ საწარმოში. მართალია, არ არის ზაფხული და ბუზების რაოდენობა ეხლა ძალიან მკვეთრად შემცირებულია, მაგრამ აი ამ ობიექტზე არაკეთებენ ეკონომიას და აი ნახეთ, ულტრაიისფერი გამოსხივება ჩართულია, რომელიც არის ბუზების საწინააღმდეგო. შემოსხლის წინ რაც დავაფიქსირე, ეს არის ის, რომ ბადი არის კარებზე და მაინც დაკეტილია, რომ აი დაიცვან ობიექტი მღნელების და გარეთაც აგაქვთ ბადე, ძალიან კარგი. მოდით ახლა დავიწყოთ პირველი მაცივრიდან, ხორციდან, იმიტომ რომ ყველაზე საინტერესო და საყვარელი ხორცია. ნახეთ, ჯერ ერთი. დღის მანძილზე თქვენ ხო გაატარეთ ხორცი? აი, სიმართლე გითხრა, ეს მე გავატარე და ამის დაშლა არ ვიცი ახლა, შეიძლება მე. მაშინ მაცივარში რატო ქალბატონო ლალი? ჩემ მეუღლეს. ნახეთ, თქვენ იმდენად აი სასიამოვნოდ გაქვთ, აი იმდენი რამე გაქვთ, აქ გაკეთებული რომ უბრალოდ აი ამიტომ ვცდილობ რომ აგიხსნათ. აი ეს ხორცის მანქანას, აი ნახეთ, ამას როდესაც თქვენ დებთ უკვე მაცივარში, იმიტომ დებთ, რომ მიკრობიოლოგია არ გავრცელდეს, ხო? ანუ ეს იმისთვის არის გამზადებული, რომ მეორედ ისევ გატარდეს. მაგრამ ეს ვერ დაიცავს. აქედან გამომდინარე, როდესაც ერთხელ გაატარებთ, ის აუცილებლად ჩამოფქვავთ ხორცს, ის უნდა გაირეცხოს, იმიტომ რომ მითუმეტეს ნახეთ, აი ამან დატოვა, აი ნახეთ, წვანილიც აქვს გატარებული და ალუმინთან შეხებაში ხახვიდან წვანილი არ არის მისაღები. კი ბატონო. ხორცთან დაკავშირებით გაერკვება სურსათის ეროვნული სააგენტო, მაგრამ არის კვებისთვის განკუთვნილი საკვე პროდუქტებთან შეხებაში დასაშვები, ეგრეთ წოდებული პარკები, რომელიცაც აკრავენ ზევიდან, რომ აი ზედა თაროებიდან დაბინძურება არ მოხდეს. ანუ ამას თავის თავსაფარიც აქვს. მაშინ რატო არ აქვს დაფარებული? რა თქმა უნდა, მაცივარში რაც აქვს, კონტეინერები რატო იყიდათ? შენი ბრალია.
Aid kweni bralia qualaferi. Aid kwen da izjebit ekhla. Aid rato ar daafaret tam. Ki batona. Chven ekhla vimqopebit Ipolite Ivanovis kuchaze, Zaridzeebis khinkali sadats mzardeba da teli Tbilisis dan modian svadasva ubnebidan ak khinklis dasagemovneblat. Ძალიან დიდი ნდობა გაქვთ, ამიტომ აი ფარში მომწონს არის დასტიკერებული აი ერთი კითხვა მაკიდე თქვენთან. სახში ალუმინის ქვაბში რო დავამზადებთ საჭმელს, მე რას ვაკეთებთ? ემალში გადამაქ, მაგრამ რა არის ისი? ეხლა სახში გადაგაქვთ ემალში? არა, ცოტა მეტი იყო და იმ ემალში არ ჩაეწეოდა და ატკოცილში კიდე ხოლმე ჩავდებ. ატკოცილში ვერ ჩადებთ კი ბატონო. ხო და მაგის გულისის ეხლა იქნებ ერთი ორი პორცია გაიყიდოს მეთქი ახალი გაკეთებული და გაჩემარა და ანუ იქ რო მე უნდა გადავიტანოთ აუცილებლად. უნდა გადავიტანოთ აუცილებლად კი. უბრალო ესი კუპე. აი რა გითხრათ, ახლა როგორი ინტერიერია? ნახეთ, ძალიან დაბალი ჭერია, კაფელი და სამწუხაროდ აი უკვე იმდენად ძველია, რომ ნახეთ, გახეულიც კი არის ეს სკამი და აი შეხედეთ, არ მესია მოვნას იმათზე გითხრათ, აი ესეთი ავეჯი. თუმცა, მოდით მაინც მენიუს გადავხედოთ, იმიტომ რომ თავარია კერძი. და აი აქ ვხედავთ ზარიძეების სახინკლის მენიუს, ხინკალი ღირს 1 ლარი, წარმოიდგინეთ, მე მგონი არსად აღარ ღირს, აქ არის 1 ლარი ხინკალი და ხინკლის შეწვაც 1 ლარია. არის ძირითადად ქართული კერძები, ძალიან დაბალი ფასებია, ნუ ითვლება რომ თუ კი ესეთი უბრალო ინტერიერია, ძალიან უბრალო კაფეა, ესე იგი არ არის აუცილებელი რომ იყოს რაღაცა ძალიან გაპრანჭული და ძვირიანი კერძებით დახუნძლული, ეს გასაგებიც არის. კედლები არის შეკეთებული, მოპირკეთებული, მისი რეცხვა არის შესაძლებელი, ძალიან მარტივი, არ ვიწეპები კედელზე და ეს ძალიან კარგია. ჭერი არის შეღებილი და მოწესრიგებული, იატაკი არის ადვილად რეცხვადი. მე მესმის რომ სიცივია, მაგრამ აქ სითბო გაქვთ, ისე მსიამოვნებს აქ ყოფნა, გავთვი, დღეს ძალიან სიცივია, მაგრამ აი ზედმეტი ნივთები. მოსახური და ასე შემდეგ არ უნდა იყოს ობიექტზე არავითარ შემთხვევაში. ხინკლის გასაფრთხილებელი აპარატი, ხინკლის ცომის და აი ცომი აქ არის კონტეინერში მოთავსებული და არის დასტიკერებული, როდის არის ცომი გამზადებული. თასები არ არის ამოტკეცილი, აი ოდნავ არის ის და ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით ჭურჭელთან რამხელა პრობლემები არის ხოლმე. თვითონ ქვაბები, აი ხინკლის მოსახარში ქვაბი არის სუფთა და გარეცხილი. მილები არის სუფთა და მილების შესაძლებელი ყოფილა თურმე რომ დასუფთავებული ყოფილიყო. აქ არის წყალი მოკავებული და წყალს რატო იკავებთ? წყდება ხოლმე? შუცბათ რომ დაწყდეს წყალი, სუფთა წყალი გვაქვს ქვაბში აღებული რომ არის. კი ბატონო. მაინტერესებს ხორცს ან რეცხავთ? ხორცს აქ ხელს არიდა. ხელს ჩვენაფარი, ხელს. ეს უბრალოდ ხელის საბანი ხსნარი. ეს რატოა, იცი? აი ხორცს რო დაამუშავებს და მერე ხო უნდა გარეთ? გასაგებია. კარგი. აი ამას ხმარობს თვითონ ხორცი. ეს ხორცის არის? კი, ეს ხორცის არის, სადაც. აჰა, ხორცის არის, აქ ირეცხება ხორცი. კი ბატონო. ეს არის ჭურჭლის სარეცხი, ხო, როგორც მივხვდი? ეს აი თვითონ. ეს რისთვის არის? ეს უბრალოდ აი ხინკლის ფაფს რომ რეცხავთ საღამოს. ხო უნდა გავრეცხო? ხო, მაგრამ ამით ხო თქვენ რეცხავთ იმას? ეს რა არის? არა, ეს რა? მისმინეთ რომ გადმოვა. აი ცომი ხო გადმოვა, წყალი ხო გადმოვა. აი 1000-ნაირი ტილოებია. ეს უბედურება არ ქონდეთ. მე მიჩი რა კარგად აკრიალებს. არა, რა. გადავაგდეთ. გადავაგდეთ, გეხორცებით, რა საშინელება, ნახეთ. ნახეთ რა საშინელი მესმის. ეხლა მაინტერესებს კიდე მაცივარი სადა გაქვთ? ანუ ეს არის სულ თქვენი სამზარეულო და თქვენი სამფლობელო? მეტი ჭურჭელს სადაც ხართ, იქეთ რა გაქვთ? აქ არის მაყალი და აქ იწვება მწვადი. კი ბატონო. აქაც მოპირკეთებულია ზედა ტერიტორია, აი ნახეთ მწვადი როგორ შეშხინებს. არომატი არის არაჩვეულებრივი და სუნით გრძნობ რო ღორი არის. ძალიან კარგი სურნელი მოდის. აქაც დასუფთავებულია ყველაფერი. აი წარმოიდგინეთ ოჯახური პირობებში პატარა მოცეცკნული რესტორანია, მაგრამ
მაგრამ ყველაფერი არის მოწესრიგებული. ხაგავ საწყობ. ხახვი, კარტოფილი და ასევე ყუთები, რომლითაც ხდება ხინკლის გატანა, ხო? არაფერი აქვს ისეთი. კი, მაგრამ აი ნახეთ, ეს ყუთები გაქვთ დამზადებული და აქ ცოტა კერე კარგად ბლომად მტვერია. არა, აქ არ უნდა შეინახოთ ტარა, რომელიც მომხმარებლამდე მიდის. უნდა შეინახოთ სუფთა მდგომარეობაში და არა აქ არავითარ შემთხვევაში. ეს უკვე დარღვევა. აქვე არის კუთხე. წყალი აბავნახოთ. წყალი მოდის, აი ეს ძალიან არ მომწონს, ეს სასაპნე, აი ეს სასაპნე ძალიან არ მომწონს, იმიტომ რომ ეს აღარონდა არსებობდეს 21 საუკუნეში, სადაც არსებს თხევადი საპონი. აჰა, აი ესეთი თხევადი საპონი არის, თუმცა რაღაც ჭუჭყიანი კონტეინერი არ მომწონს, მაგრამ აი ესეთი თხევადი საპონი არსებობს და ეს უკვე კარგია. არის ნამდვილად ხელსახოცი, ერთჯერადი. ვერ დავუკარგავთ. და აგერ ვნახოთ საპირფარეშოც. თურქული უნიტაზია, ეს არის თურქული ტიპის საპირფარეშო, თუმცა სუფთა. ასე რომ და კარიც ხვათაშორის გაწმენდილი და სუფთა. ამიტომ ალბათ ესეთი რანგის კვების ობიექტებისთვის ეს საპირფარეშო საკმაოდ ნორმალურია. ეს არის სამრეცხაო. კი ბატონო. აი აქ ირეცხება. ანუ ჯვარედინი დაბინძურება არ ვერ მორხერხდება, ვინაიდან იქედან გამოტანილი ჭურჭელი შემოდის აქ და ირეცხება და ძალიან კარგია გარეთ. так, ჭურჭლის რეცხვა ხდება 40 გრადუსზე. დაყოვნება მე 60 ალბათ, ხო, კოვიდ წესებით, იმიტომ რომ უნდა დაყონდეს აუცილებლად და ამას ადახერხებთ. აქვე ისევ აი ვაცხელებთ უფრო მეტად უწევთ და რეცხელდება მეტად. უნდა ჩალაგდეს და 10 წუთის განმავლობაში უნდა იყოს ჩალაგებული. აქ რაგა? მე სარეცხის მანქანა მეტადა გამიშიდა. აა, სარეცხი მანქანა ძალიან კარგია, იმიტომ რომ კი ბატონო. ყანილობად გაკეთებულია ყველაფერი და ვეღარ შევძელი რომ მეყიდა. ბატონო, აი აქვე არის მაგიდის ხსნარები, აი აწერია, ნახეთ, მაგიდის ხსნარები, ეს შუშების საწმენდი და ასე შემდეგ. აი ჭურჭელი როგორ არის განლაგებული? კი ბატონო, ნუ ეს არის ოჯახური პირობებში გაკეთებული ოჯახში პატარა საწარმო, რომელიც თელ თბილისში ძალიან ცნობილია, ძალიან გემრიელ ხინკალს აკეთებენ, ცდილობენ რომ ხელი არ გააფუჭონ და აქიანი არ მეკუთვნის, ვაღიარებ. არა, არ გეკუთვნით. მადლობა რომ სტიკერს არ მთხოვთ, იმიტომ რომ როგორც წესი დარიგია, თუ სადმე გავიღიმე, ეგრევე სტიკერი დაგვიტოვეთო მეუბნები. არა, ძალიან შორს ახარ სტიკერამდე, ძალიან ბევრი რამე გაქვს გაკეთებული და ამაზე და გასაკეთებელიც, ამაზე სურსაც ეროვნული სააგენტოს მოგცემთ შენიშნებს. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი პატარა ობიექტისთვის, სადაც აი ესეთი ოჯახი მუშაობს, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში სასიამოვნოა, რომ ჯერ მარტო ის რომ აი ესეთი სასიამოვნო წინსაფარი გაქვთ და არა გაქვთ მოწესრიგებული ხართ, თავს საბურავი გახურავთ, პატივს სცემთ მომხმარებელს და იმ ადამიანებს, ვინც თქვენთან შემოდიან, ეს უკვე ძალიან ჩემთვის სასიამოვნოა და მსიამოვნებს. ადამიანი, რომელიც არის ბუნებით სუფთა, ეტყობა იმასაც, რომ აი ნახეთ, ეზო არის დაგვილი, მოსუფთავებული. ადამიანს აი ყველაფერში ეტყობა, როდესაც ის არის პეციანი და მისთვის სისუფთავე მნიშვნელოვანია. ანუ ყველა დეტალში ეს შეიმჩნევა. ჩვენ ძალიან ხშირად უყურებთ, როდესაც აი არის გაბიდნული მინები. აი ნახეთ, როგორი სუფთა არის ბადეები, არც გაბიდნული, არც არაფერი. არის პატარ-პატარა დარღვევა, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ, აღმოფხვრიან, სურსათი ამ მიცემს შენიშნებს და მიცემს არაკრიტიკულ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ ამ ობიექტზე კრიტიკული რეკომენდაცია არცერთი არ გაიცემა, ყველაფერი შეძლებისდაგვარად მოწესრიგებულია და მიხარია, რომ ესეთი პატარა მოცეცხნული ადგილი თბილისში არსებობს, სადაც საოჯახო პირობებში ესეთი სუფთა საკვები სუფთად კეთდება. დავთვალეთ ობიექტის თითოეული უბანი. ობიექტის ზოგად ჰიგიენურ სანიტარულ მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. დღეს დავთვალეთ ასევე სურსათი, სურსათის ეტიკეტი, ვადები არის წესრიგში. ხორცი საბუთი წარმოადგენა, ხასხასმით თვითყვი და ასევე ყველთან დაკავშირებით ბიზნეს ოპერატორმა ვერ წარმოადგინა ეტიკეტი, რის გამოც ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმდება 200 ლარით და ასევე გეტყვით რომ ობიექტზე კრიტიკული შოუს ამბები არ გამოვლინდა.
ავჭალიდან გავაგრძელეთ გზა და მოხვდით ზაჰეში და ავჭალის ქუჩის 19 ნომერში არის ასეთი რამდენიმე მთელი რიგი სავაჭრო ობიექტების, მარკეტები, საშაურმეცხე და საცხობი. სწორედ საცხობი არის ჩვენი მიზანი. ამ საცხობზე მოგწერეს, აქ საოჯახო სამზარეულოც არის, მოგწერეს გთხოვეს გადამოწმება. აქვე ხედავთ, რომ არის რამდენიმე მაგიდა, ანუ კაფეც არის, სუფთა ვიტრინა, ნამდვილად, ვერაფერს ვერ ვიტყვი. თუმცა ჩვენ კი ვიცით ზოგჯერ ლამაზი ვიტრინების უკან რა იმართება. სამზარეულოში რემონტი ჯერჯერობით დასრულებული არ არის. Ну, კედლებზე ხედავთ მდგომარეობა. განწევი მინდა ვნახოთ. ნახეთ, განწევში ცოტა კონდენსატი არის, მაგრამ პირდაპირ თავზე არ არის. განწევი გაბიდნულია და კონდენსატი არის. ტაფის მდგომარეობაც არასახარბიელოა. ნახეთ, აი ტაფა რა მდგომარეობაშია. გასქურა ნახეთ რა მდგომარეობაშია. აი რა მძიმე მდგომარეობა არის ტაფაზე, ნახეთ. ეს არის მაგიდა, სადაც სინები იდება, იმედია რომ საკვები აქ არ ხვდება, იმიტომ რომ ცხელი სინებისთვის არის რეალურად განკუთვნილი. აი ეს არის რა ფუნჯებსაც მოიხმარენ. ჩვენ კარგად ვიცით რომ ეს ფუნჯები არის დაუშვებელი. გასაცივებლად და პროდუქტი ნედლეული არის მოთავსებული სანელებლები კონტეინერებში. ქვევით არის კარტოფილი და ნახევარფაბრიკატები. Ну, კედლების მდგომარეობაც და აი ახაც ნახეთ, აი უკან სათანადოდ სამწუხაროდ არ სუფთავდება. ეს არის საოჯახო სამზარეულო. დეფროსტაქცია არასწორად ხდება, იმიტომ რომ წყალში არ უნდა ხდებოდეს ქათმის გალღობა და ქათამი უნდა ხდებოდეს პლუს მაცივარში. თევზი გარეცხილია და არ შევეხებით არანაირად. იატაკი სათანადოდ არ იწმინდება, აი შეხედეთ, ნაგავი წყრია. აი როგორი ობიექტია, იცით, ცოტა გაუგებარებით, თუ კაფეც არის და ამავდროულად მაღაზიაც აქვე იყიდება რაღაცა საქონელი. აქვე პურია და აქვე კაფე. აბა რას გთავაზობს ეს საცხობი ავჭალის 19 ნომერში? იმერული ხაჭაპური, პიცა, დანა, ფრთხილად გამყიდველს ბასრი დანა აქვს. აქ რაღაც მომწოს, რაღაც არა. ნახეთ, გადაფარებულია ნამდვილად ცელოფანით პროდუქცია, ანუ კერძები არის გადაფარებული, მაგრამ ზემოთ შეიძლება არც ეკუთვნის, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ის კერძები, რომელსაც ეგრევე უნდა ეგრევე აწვდით, თუ როგორ უნდა ჩაალაგოთ. რატოა ეს არ არის გადაფარებული? ეს ჩივდება იქამდე ვერვა. აჰა, გასაგები. სანამ ცხელია უნდა იყოს ზემოთ და როგორც ივდება, მე შეგიძლიათ უკვე გადააფაროთ. ერთადერთი არაწერია, ეს სტიკერი არ აქვს, როდის არის დამზადებული, ანუ დღევანდელია, გუშინდელია, ამას ვერ გავიგებთ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ახალია. ესე თქობა, კედელი არის გამოტეხილი, იმიტომ რომ საწყობი არის აი აქეთ კიდე. საწყობია და აქ არანაირი პროდუქტის მომზადება არ ხდება, სასაწყობო მეურნეობა, მაგრამ ეს უნდა იყოს გადატიხრული აუცილებლად და იმედია კარებს გააკეთებენ. თაროები ადვილად წმენდადი არის, მაგრამ ჭურჭელის ზედაზევით რაც დევს, ჭურჭელი არის მოწესრიგებული და სუფთა, თუმცა აი ქვაბები, აი ეს უკვე ქვაბები აშკარად დამუშავებას და გასუფთავებას ითხოვს. ზედაპირები არის მოწესრიგებული და უჟანგავია. ძალიან კარგი კედლებია, აი აუშალოთ აი ამ კანთან, ძალიან სუფთა არის მოწესრიგებული. ნიჟარა, ახალი უჟანგავი ნიჟარა არის. აშკარად არ არის დაცული ჰიგიენური პირობები, საკმაოდ ბევრი პრობლემა იკვეთება ობიექტზე და შესაბამის რეაგირებას მოახდენს უცხოთ ეროვნული სააგენტო. გამოყენებული ჭურჭელის არასათანადო სუფთა მდგომარეობაშია. თამამად შეიძლება ითქვას, რომ კრიტიკული სიტუაცია და სათანადო რეაგირებას მოახდენთ. ის რომ თქვა, რომ აქ არაფერი გაკეთებული არ არის, თქო, ნამდვილად არასწორი ვიქნები. ძალიან ბევრი რამეა გაკეთებული, მაგრამ ძალიან ბევრი რამეა კიდე გასაკეთებელი. იმიტომ რომ აი ამ მდგომარეობაში აი ის ლამაზი პროდუქცია მზადდებოდეს, რომელიც არ არის თავდახურული და რეალიზაციაშიც დარღვეულია რეალიზაციის პირობები, იმიტომ რომ ეტიკეტირება
არ არის სწორი და ასე შემდეგ, მაგრამ აი რასაც ჩვენ უყურებთ ახლა აი ზედაპირებსაც, ესეც არაა სასიამოვნო ნამდვილად და მოსაწესრიგებელი კიდე ძალიან ბევრია. ერთად რო იყოს, ქალბატონია, ბოსტნეული და მე რა რო პიცისთვის არის და ერთი პროდუქტისთვის არის. ბოსტნეული და დიახი უნდა იყოს განცალკევებული ერთმანეთისაგან აუცილებელი. აი ეს კონტეინერში იყოს მოთავსებული, აი როგორც ამ შემთხვევაში არის, ყოვლად დაუშვებელია. მაცივარი არის სუფთა ზონა და შესაბამისად სისუფთავე ყოველ მხრივ უნდა იყოს დაცული. კლავ ავჭალის ქუჩის 19 ნომერში ვართ და აქ როგორც გითხარით არის ესეთი სავაჭრო რიგი და ერთ-ერთი ობიექტი არის საშაურმე. რა არის თურქული შაურმა, მე როგორც მიხვდი, იმიტომ ქვია ისტანბულ დონერ ჰალალ შაურმა. მოკლედ ნახოთ აბა თურქული შაურმა თბილისში ზაჰეში როგორია. ხორც სად ამუშავებთ? პირველი კითხვა მაქვს თქვენთან. როგორ? აი მზად მოდის. საიდან მოდის? უფროსი მოდის. უფროს მოაქვს. აქ რა გაქვთ? საწყობი. საწყობი გაქვთ, კი ბატონო. აი ეხლა თქვენ ამ წუთში მაიონეს ამზადებდით? არა, ვაფსებდი ფუტფუტებში. ანუ აქ ნახეთ არის ფეხსაცმელი და მაიონეზის, აა, გადატანა, დაფასოვება ბოთლებში არასწორი არის. ეს შეიძლება გაკეთდეს ეს გარეთ, სუფთა ზონაში, იმიტომ რომ კედლები ეხა უყურებ, ახალი გარემონტებული გაქვთ, ახალი ობიექტია, როგორც ხვდები. კედლები მოწესრიგებული გაქვთ კარგად. აი ეს ხორცი ასე რომ გაქვთ ახლა მე აცხელებთ უკვე იმაში გადაგა ტოსტერში. ხო, მაგრამ აი ამას თავდახურვა რამე არ უნდა შეფუთვა, ასე უნდა იყოს? ნახეთ რომ ჩამოთალეთ ხორცი და გადაიტანეთ. აი დამცავი მექანიზმი ხო უნდა არსებობდეს რაღაც. მე მესმის რომ აი ესა გაქვთ თავღია, მარტივია და გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 1 2 3 საათი რო არ შემოვიდეს, არავინდა საღამო შემოვიდეს და ყველა საღამოს გაყიდოთ. აი როგორ იცავთ, აი ამ ხორცს როგორ აპირებთ დაიცოთ? ეგრე გაჭირდა უყიდი მე ახლა მას. კი, ვიცი რომ გაყიდით და არ შეინახავთ. არ იყენებთ ხო ამ გუმელს არაფერში? ანუ არაფერს არაცხობთ. აქ რა გაქვთ მაცივარში? ცარიელი არაფერი, აქ რა გაქვთ ლავაშები? ლავაშები და აქვი არის ხახვი, ეს შეგიძლიათ გამიხსნათ, აი ეს უფრო პატარაა, გავხსნათ. ხახვი დილით დაჭრილია? ახალი გაჭრილია. სუფთა ლამაზი კაფეა, ძალიან მომწონს. მე მგონი ახალია, ნახეთ როგორი მაგიდებია და როგორი ლამაზი სასიამოვნო სკამები. აი ესეთი უნდა იყოს სკამი. სუფთა. სუფთა და კოხტა კი არის, მაგრამ რატომღაც არ ყავთ სტუმრები. სად არიან თქვენი სტუმრები? არ დადის ხალხი? რატო აბა როდის მოვლენ? სადილის დრო არის ნამდვილად, რატომღაც არის მაცივარის აბსოლუტურად ცარიელი. არაფერი არ დებს შიგნით. ხო? აი ინსტრუქცია ეტყობა ახალია და ჯერ არც ჩაურთვიათ. მოკლედ იმედია გაივსება ეს მაცივარი და სტუმრებიც შემოვლენ და ბევრი ვიზიტორი ეყოლება ამ კაფეს, იმიტომ მე რასაც ხედავ არის ახალი და სუფთა. აი ნახეთ აქ არის პროდუქცია, აირანიც არის, რა თქმა უნდა. აი ეს არის თქვენი შაურმა, ქათმის არის თუ ცხვრის? თური ქათმის ძირითადად. გასაგებია. ჩანს რომ სუფთა ობიექტია, არ ამგონია ახლა სერიოზული შენიშვნები კონდეს მადონასაც და ახლა კითხვა მაქვს თქვენთან. აი ეს ხორცი როდის არის დამზადებული? დღეს არის, გუშინა გაგაზებული, დღეს ბასტურმაშია. და ეტიკეტირება რა უნდა იყოს? აი რატო მე მჯერა თქვენი მე არ მომბობ რომ ეს ძველია, ცუდია და ასე შემდეგ, მაგრამ ეტიკეტირება ხომ უნდა იყოს? აბა, როდის არის დამზადებული და მეორად იტარა გაქვთ გამოყენებადი? ეს გამოყენებული, ეს რა არის? ესეც იგივეა. ესეც იგივეა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ დღეში ყიდით რეალურად 20 კილო. არა, თქვენ მე ვითხარით, რომ ამას დღეს 10 კილო ხორცს ყიდიო. კაი, ამაში ხო 10-ია? კი. ხო, 30-ია. ანუ ეხლა კითხვა მაქვს, თქვენ ყოველ დღე თუ შემოგაქვთ ის 10, რომელიც გააქვთ და უნდა გაყიდოთ. კარგი, ერთი კიდე გაყიდეთ. მეორე, რამდენი აქვს ამ შენახვის ვადა? დაბასტურმებულს, შესუნელებულ ხორცს. ბასტურმელი, ეს ბასტურმა არის გაკეთებული. შეიძლება ეს დღეს სულ გავყიდო, შეიძლება. არა, რო შეიძლებაზე არ ვიყოთ დამოკიდებული და ვადებზე ვიყოთ, რომ ვადები არ დავარღვიოთ. რამდენი აქვს რეალიზაციის ვადა შენახვა? არ ვიცი მე. მე აზე არ ვიყოთ. ბოდიშ გიქნით. უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ უშუალოდ რგოლი
მომხმარებელსა და თქვენ ამზადებთ პროდუქტს. თქვენ უნდა იყოთ ინფორმირებული და აი ჩემნარი მომხმარებელი, შემო ინტრიგანი მომხმარებელი და კითხავთ ჩაგეძიებად ბოლომდე. აი როდის რა და რამდენი აქვს შენახვისა და თქვენ უნდა გქონდეთ პასუხები აუცილებლად. იმიტომ რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქციის ვადა, იმიტომ რომ თუ გადამჟავდა და გაფუჭდა, ხო შეიძლება ესეთი, აი რო არ შემოვიდეს, ახლა თქვენ ხართ შეიძლება შემოვიდეთ, შეიძლებაზე ვერ ვიქნებით. ვადები იმიტომ არის, მოთხოვნა რომ ვადები იყოს ყველგან აბსოლუტურად განსაზღვრული, რომ დავიცვათ მომხმარებელი. რაც მომწონს ამ ობიექტზე, ეს არის ძალიან, აი ნახეთ სისუფთავიანი, კედლები გაწკრიალებულია, ძალიან დიდი ტრაპია და აქ ძალიან მარტივია სისუფთავის დაცვა. რეცხვა დეზინფექცია ძალიან მარტივია, იმიტომ რომ აი ამის საშუალებას იძლევა ყველა კომუნიკაცია, გაყვანილობა და ასე შემდეგ. რეალურად თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩემში პირადად ეჩსი წვევს თვითონ პროდუქტი და ეჩსი წვევს მისი ვადები, თვითონ ობიექტი კარგი გაკეთებულია, სასიამოვნოა, მაგრამ ბევრად მნიშვნელოვანია პროდუქტის უვნებლობა, ვიდრე კედლები, ჭერი და იატაკი. დილის 10 საათზე არის აი ასეთი სრული ანტისანიტარია ქუჩაში. დირექციამ გადაწყვიტა და ორივე კარები ჩაკეტა. აი ყველგან აბსოლუტურად პროდუქტია ჩალაგებული, ყველგან სიბინძურია და ეს იმ პირობებში რომ ეცადეს და ჩვენ დაგვაყოვნეს რომ ჩვენ გვიან შემოსულიყავით მაქსიმალურად და მოესწროთ და მიელაგებიათ, მაგრამ ამის მიელაგება ფიზიკურად შეუძლებელია. სახელმწიფო კონტროლი უკვე ჩატარებულია, სადაც დაფიქსირებული იყო კრიტიკული შეუსავლობა. ამ ყოველთვის გამო საწარმოო პროცესი იყო შეჩერებული.